ადგილობრივ თვითმმართველობებში 2012 წლის 1 ოქტომბრიდან მიმდინარე წლის 28 თებერვლამდე 1790 თანამშრომელი გათავისუფლდა. ინფორმაციას სამართლიანი არჩევნები ავრცელებს ორგანიზაციამ. საპარლამენტო არჩევნების შემდგომ ადგილობრივ თვითმმართველობებში მიმდინარე საშტატო ცვლილებები პირადად შეისწავლა, როგორც სამართლიან არჩევნებში აცხადებენ. 2012 წლის 1 ოქტომბრიდან 2013 წლის 28 თებერვლამდე გათავისუფლებულია 1790 თანამშრომელი 69 მუნიციპალიტეტიდან საკადრო ცვლილებები 54 გამგეობასა და 25 საკრებულოში განხორციელდა ასევე. მათივე ცნობით მასიურად გათავისუფლდნენ ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულები, რასაც ხშირად გამგებელთან თათბირი უძღო და წინ საერთო ჯამში 34 მუნიციპალიტეტში 418 რწმუნებული დაითხოვეს. გათავისუფლებები 10 მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებსაც შეეხო. შეგახსენებთ ინფორმაციას სამართლიანი არჩევნები ავრცელებს. ძირითადი პრობლემა არის ის, რომ ეს ყველაფერი თითქოს და ინიღბება იმით, რომ ადამიანები საკუთარი სურვილით ტოვებენ თანამდებობებს და შემდეგ სამწუხაროდ, როდესაც უკვე აყვანის პროცესსაც ვაკვირდებით, როგორც წესი არ ხდება ხოლმე კონკურსის გამოცხადება და ხშირად ვხედავთ დაახლოებით 18 მუნიციპალიტეტში გვაქვს გამოკვეთილი პოლიტიკური ნიშანი ახლად აყვანილ უკვე თანამშრომლებთან მიმართებით.